იყო საუბარი, ეს იყო ქვეყნის ევროპული კურსი? რაზე ისაუბრეთ ტრამპს, ეს იყო ქვეყნის ევროპული კურსიო? Oh my god. და საუბარი ამ მომენტზე. კამარი რომ დაიცვა მერაბ დვალიშვილმა, დააფინიშა, ისეთი ჩოუკით დააფინიშა, რომელიც საცახელი არ აქვს. Yeah, but he rolled to his back. Oh, that's tight. He's a tap. ძალიან უცნაური რამე გააკეთა და სასწაული გამარჯვება მოიპოვა, ესე ოფლიანი ნაჩხუბარი გადახდა, ტრამპს ხელი ჩამოართვა და აი რაზე შეიძლება ელაპარაკოს მაგ დროს. მე ქვეყნის ევროპული კურსით თან ამერიკის პრეზიდენტს. ცოტა უცნაური ხო არაა? თან აქ რო საქართველოს დროშა. ანუ რა უცნაურია ნახეთ, ანუ ეს კადრი ხო რო გადახდა და ესე ტრამპი და დანა ვაითია და ამ დროს რო ეუბნება საქართველოს ევროპულ კურსზე. აი აქ რო ეუბნება მერაბი რომ 10,000 ლაიქზე მოუღუტუნებ ჩემს ოპონენტს. და თქვენ რა გონიათ? წინა ჩხუბის დროს რო შონ ომალის კოცნიდა. Hey, stop that. ეგ არ იყო ჩელენჯი? მერაბი არის ელჩი ქვეყნის. ყველაზე მაგარი ელჩია. გულით რო ატარებს საქართველოს დროშას, ჯერ მარტო ეგ რა ღირს. და კიდე მერაბთან ერთად სხვა ჩვენი სახელოვანი ბიჭები.